და 70 ვიწროთ აგერანდო. 250. ძალიან ბევრია სუკაიტი წამი. 20 ნახეთ, ვერ დავაკლებ, მაგრამ აქ ეგრე არა, ვერ დავაკლებ. საბალეტი არ ბაზარი აუქციონი არ არის. 20 ორივე 20 ხავს. აი, თუ ვერ მოდი მისტერ ბოქსი. 55 200 და თავად დამანები. ეხა ეს შემოვა. გაუნდა. როშუატელი ეს. აი მე ნახოთ. ერთი დავიწყოთ, მეგობრებო. სეტი, მორიგი ეპიზოდი აუქციონის და ძალიან საინტერესო აუქციონი გვაქვს. ეხლა იწყება კვირეული ლონდონური დიდებული თამაშების, რომელიც დაიწყება ამ უიკენდზე შაბათ-კვირას და გაგრძელდება შემდეგი უიკენდის ჩათვლით. შეუძლია მაყურებელს გადახედოს მართლა რა საოცარი თამაშებია. ერთ მთავარს ვიტყვი, რომელიც ესეთი გამორჩეული არის, რომელსაც ლონდონი მასპინძლობს, არსენალი ბაიერნს მიიღებს. დღეს ალბათ ორი საუკეთესო კლუბი შეხვდება ერთმანეთს. ამას გარდა პრემიერ ლიგაში ძალიან მაგარი თამაშებია, ჩემპიონთა ლიგაზეც და მოკლედ ძალიან მაგარი ტური გველოდება, მაგრამ სანამ ეს რაღაცა ერთი კვირა თუ 9 დღე რამდენიც გამოდის დაგველოდება, ჩვენ მოდი ავაწყოთ 21 საუკუნის ლონდონის საუკეთესო გუნდი. ანუ ლონდონური კლუბებიდან ფეხბურთელები. ერთ რამეს გეტყვით, რომ ყველა ვინც აუქციონში მონაწილეობს, ყველა ფეხბურთელს კარიერა დასრულებული აქვს. თუ ამ კლუბში აღარ თამაშობს, ერთამედი უნდა გავიხსენო. დასრულებული აქვს. კი. კარიერა დასრულებული აქვს. ოკეი. არა და ისეთ ხალხი ვარ შეკრებილი. ან კეინი არ იქნება. ის გვერდჩვენა. სიტყვაზე არც გოლო კანტე არ იქნება, ხო? იმიტომ რომ თამაშობს. სამწუხაროდ, თორე კანტეს ჩავსვავდე. კანტე აუცილებლად. კანტე თუ არ უნდა ყოფილიყო, რო? კანტე ისევ თამაშობს ფეხბურთს. კი, ნაკრებში იყო. დაბა თქვენა თქვით. კარიერა ზუკამ რო გითხრა, კარიერა კანტეც არ იქნებაო. სამწუხაროდ არ იქნება კანტე თქო, ძალიან მინდოდა ჩასმათქო. კეინი მინდოდა მე ძალიან და გული და. არის კეინი არ იქნება, თუმცა დამინჯერეთ მეგობრებო, ძალიან დიდი ვარსკვლავები იქნებიან ახლა თქვენ წინაშე. წესები ისევ იგივე, ვერავის ვერ გაატარებთ. თუ გატარება შეეცდებით, ბოლოს ვინც იყიდა ფეხბურთელი იმის შემდეგზე გადავა, მინუსში ვერ გახვალთ და თუ ფული არ გეყოფათ, მე თვითონ გადავწყვეტ რა გელით. შეიძლება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ცოცხალი არსებაც კი არ ჩაგისვათ გუნდში. ვა, საინტერესო. რა ხასიათზე ვიქნები, როგორი ვაჭრობა იქნება, რაც უფრო კარგად ივაჭრებთ, უფრო დიდი შანსია, რომ კარგი ფეხბურთელი ჩაგისვათ. შეიძლება შეტევაში ყავდეს ხის კუნძი. დროგბა და მჭადი. თავისუფლად შეიძლება. სხვადასხვა ზოგმაგ ჩიზბურგერს ფიქრობდი და აი, მჭადი უფრო ქართული არის. დავიწყოთ. ტაქტიკა იქნება 4-4-2, ორი თავდასხმელი იქნება, ორი ცენტრალური ნახევარმცველი ცალ-ცალკე გამოვიყვან ჩამშრალს და შემტევს და ორი ფლანგის მოთამაშე, გინდ ფლანგის ნახევარმცველი და არ ქვით როგორც ჩემ ბავშვობაში ერქვა და გინდ ვინგერი როგორც დღეს ქვია. მილიარდი გვაქვს. განსხვავებული პოზიციები არის, მაგრამ მილიარდი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ტოპ ფეხბურთელები გელით, როგორც ყოველთვის მისტერი ბოქსები იქნება. სავსე, საუკეთესოთა შორის საუკეთესო ფეხბურთელებით და დავიწყოთ. წავედით. გიორგი ციხისთავი, კაცს რომელსაც ჯერ კიდევ ბევრი აქვს ასამტკიცებელი ამ სფეროში, იცის თუ არა ვაჭრობა. ვერ დავგვამახსოვრა თავით დედად გამორჩეული ტრანსფერებით. ანდრო ხელაძე, კაცი რომელსაც მისტერი ბოქსში აქამდე არასოდეს უმართლობდა და ღმერთმა იცის საწი გამომართლებს თუ არა. და ზუკა კობალავა, რომელიც არის დებიუტანტი და წარმატებები უსურვოთ ზუკას მეგობრებო. მადლობა მეგობრებო. ისეთი წარმატება, როგორც მაგალითად ოთარ ბეროვს ჰქონდა. მან მაყურებლების შოუ მოიგო, კი, ნამდვილად მოიგო და ის არის ჩოკერი შენთან ზუკა. ვიზე. ასევე ფიქრობ, რომ ფულარასაც მეტაკლებად წარმატებული დებიუტი ჰქონდა. კი, გაგვაუცავს დრაფტზე გაგვაუცავს. და აუქციონზე მე აუქციონზე უფრო გამაუცა პირადად. მაგრამ გაგვაუცა ფულარამ გაგვაუცა. დავიწყოთ, მოდი მეგობრებო, წავედით. მოდი დავიწყებ, რადგან კანტე ვახსენეთ. პირველი ჩამშლელით დავიწყებ. ჩამშლელი, კაი ბატონო. შეგახსენებთ პირველ ფეხბურთელს, ვისაც გამოვიყვან, მეორე მასზე ძვირი ვერ იქნება, შეიძლება იგივე ფასი იყოს. პატრიკ ვიეირა. საწყისი ფასი 60 მილიონი. 80. უგაცრავად. ეგ არის 80. 85 მე ხელმომჭირნე ვარ და ესე არ ვისურვი რა თანგებს. 5 არის, ხო ის? კი, ვიცი. 85, 1, 85, 2, 83, 90. 90, ხო? მიდი 95 110 110 მილიონი 110 1 115 მილიონი 115 არა მე ვფიქრობ 1 125 ვიეირა ბიჭო უგაცრავად 130 აი 130
135. 135 მილიონი. პატრიკ ვიეირა მეგობრებო, არსენალის და კაპიტანი. კანტე არ არისო წამოწდა. წამოწარა ფაქტია რომ არ არის. ფაქტია, უბრალოდ ფეხბურთს თამაშობს იმიტომ დღეს. კარიერა არ აქვს დასრულებული. კარიერა დასრულებული ფეხბურთელები არიან. შესაბამისად, კანტე ისევ თამაშობს. თვითო დასვი. ხო, ხო. რამდენი 135, 1 140 მილიონი. და 5-1. არა, რა ვიცი. 150. 150. 150, 1 2 115. 160. ანუ ობიექტურად საუკეთესო 160. 1 2 165. 165. 170. 170 მილიონი. აი მე აღარ ავწევ. 1 2 3. პატრიკ ვიეირა. 170 მილიონად ანდროს. დიდებული კაპიტანი. ერთ-ერთ საუკეთესო თავის პოზიციაზე ისტორიაში. ნამდვილად. ველოდებით სხვა რამდენად უკეთეს შევეცინა შევეცინა 170. 170. აი, მე მაქვს 830. პირველი მარჯვენა მცველი ბრანისლავ ივანოვიჩი მეგობრებო 50 მილიონად. ვიცი. რამდენი? წავა ზუკასთან, ხო? კი, 50. არავინ თუ არ ავიჩეთ ზუკასთან. ზუგასთან. ეს რა წესია ამერიკა საშინელი წესია, მაგის ალტერნატივა უნდა მოვიფიქროთ რა. საშინელი წესი რატოა საუკეთესო მცველს აი, ამ 50. ფანგზე თავაზობ მე 50 წავყვან მილიონად. 50. ბრანს. 50. 1 არც გამიწევთ ძირამდე. 3. არ ვიცი რა წარმოგიდგენიათ რომ ბრანისლავ ივანოვიჩი ხდება მაგრამ ძალიან underrated მარჯვენა მცველი არის და შეიძლება, პრემიერ ლიგის ისტორიაში ერთ-ერთი შეიძლება. საუკეთესო მარჯვენა მცველი არის ხოთის შორის. აიკონიკ მომენტიც აქვს იქ ბენფიკასთან ისი გოლი გახსოვთ ალბათ ევროპა ლიგის ფინალში. უბრალოდ ჩემთვის არ მევასილებ რა ივანოვიჩი. აბა ნახოთ შემდეგი ფეხბურთელი პოსტერი მესარ მიკიდია ივანოვიჩის სახლში, თუმცა ნახოთ აბა. შემდეგი ფეხბურთელი არის ეშლი კოული მარცხენა ფლანგიდან საწყისი ფასი 60 მილიონი. 75. 80. 90 95. 100 115. 120 125. 130. 130. 1 115. 135 ეშლი 140. 140 მილიონი ეშლი და წაიყვანოს რა. 1 2 და 3 ეშლი გოული წავიდა თავის პრაიმში საუკეთესო მარცხენა მცველი. 100 რამდენი იყო ბოდიში 140. 140 640 დარჩა. აი ბატონო დადგა დრო პირველი ცენტრალური მცველი გამოვიყვანოთ ტონი ადამსი. რომელიც არის ტონი ადამსი 21 საუკუნე ნაკლებად არის შესაბამისად საერთოდ ამ პოზიციას არ ვიცოდეთ რა თქმა უნდა ცოტა მოუწია მაგრამ მე-20 საუკუნის მცველი მაშინ ჯონ ტერი ესმის კი. ეს უკვე სწორია ჯონ ტერი საწყის ფასი სულ რაღაც 70 მილიონი 80 ისე ზუკა ფულ არა მარიცოდა სპიარი 70-ზე შეგიძლია თქვა ხოლმე რა. კაი ბატონო 95. 90 ანდრო აღარ წაიყვანს ახლა 95. 105 105 დიაფია ტერი. ვიცი ხო 115 115 ანდროის რო ჩართულია 120 მაინც ჩართულია 125 125 მომწონს სწორია 125 130. 135 115 ჯონ რა ნელ-ნელ ავდივარ თან ეგ. მე თქვით ბიჭო 140. აი 150 ხო და ეგა ათათი წავიყვანეთ გინდა? იქ მე მგონი რა 150-დან ტერი. ნახე ეს საკმარისია ეხლა. კი საკმარისია ნაღდად 3 115. 160 160 ვიერე 760 გადაიხადა. 160 3 2 1 170 გადაიხადა 170 გადავიხადე. 160 1 2 3 160 მილიონად ზუკამ წაიყვანა ჯონ ტერი აბა რა ბიჭო ბრიჯიც ხო არ მიყავს. რამდენად წავიყვანე 160 840 დაგჭირ. 840 გავა 140 დავჭი კაი ბატონო ეშლი კოულით ორივე გუნდის ფანები გავახარე. არსენალში დავაშრობ ჩელსიში. მე სამი ვიცი ხო. მეკარე პირველი ჩეხი აუ 60 მილიონი ანუ არ მოხდება კაი ამბავი 60. აქ მეშინია იცი რომ შევიდე ამ ყველაფერში მას ვიგეში, ბევრი მოგიბიდეს. ძალიან ბევრი ნიშნავანი აქ რაც არის კიდე რომ აკეთოთ უნდა იფიქროთ პოტენციურად მეორე მესამე კიდევ ადგილებში მაგრამ შეიძლება შენ ვინი იყოს. იყოლება? რა თქმა უნდა შეიძლება არ იყოს საუკეთესო მეორე ადგილი მე რა თქმა უნდა, ფაბიანსკი და 85. ფაბიანსკი თამაშობს 85 ჩეხი როგორ უნდა გაუშვა ვერ შევიგე. აი ბრედ ფრიდელი შეიძლება ყავდეს რა. კი ბატონო 85 თქვი 90. 30 ლემანი დრო ყავდეს მაწყობს ლემანი შეიძლება. ლემანი მაწყობს ჩეხი ჯობია, მაგრამ კაია. 1 აა
რამდენი თქვი? 90. 95. 100. 105. ის ვინ არა? 5 დაპირებენ ესე. 120? 120 ძლივს. ჩეხი. 125. 130. 135. ბიჭო 1 140. იყიდე. 140 ჩეხი. მაგრამ 140 არ გაატარო. 1 აი რატო ხა მეკარეა. 2 3 140 წავიდა ჩეხი. ოდიში. ამოს ვიღაცავი გორმი კიდე. ყوار ჩეხი არა და აი ვიეირა მევასება მე ეგრე ძალიან და მაგიტომაც მე ჩეხზე დამწყდა იქნება. აი ლემანი მენდია იქნება. მოდით მეგობრებო, რასა იქნება ჩემი აზრით და არა. პირველი მარცხენა ვინგერი აიდენ აზარი. უი 130. იქნება 140-და. 140 არ გქონდა. 130-ად აზარს ავყოლ. აიდენ აზარი. 130 140. 140 150. 150 აიდენ აზარი. 155, 160 და 160 170. ავწევ ბოდიში. არა 170? კი ბატონო. აუ რა ამბავ. 175 და 175 175 1 180. 180 მე წაიყვანოს. მე ერთი, ზუკა თუ არ 2 შეიძლება. და 185. ზუკა 185 სამი არ ქონდა თქვა. ჩო ეხა მე მამე პრინციპში თქვენ არ გიბრძოლიათ ერთ. არ გვიბძოლია და ეხა შევიდე. 125. კი. მეტი მინდა. არა მეტი. ერთი, მაგათ შევიდეს არ ჩემი. მინდა. ორი, მას ტერი და აზარი ეყოლება ეს. 1 2 3 ეგ არის გაიყინა. 185-ად წავიდა აზარი. 185 ესე იგი ამას აქვს დარჩენილი 740. მე რამდენი 860 აქვს ციხეს, 640 ანდროზე, 655 ზუკას. შვენი. პირველი ფორვარდი. ორ თავდასხმელიანი არის და პირველი ტიერი ანრი საწყისი ფასი 5 მილიონი. 170. 110 მილიონია და 170 დიწყებს აგერანდრო. 200. 250. ძალიან ბევრია ზუკა ერთი წამი. სპი რა დირჩება? 400 რაღაც რჩება მე. აუ მე რჩება 405. 405. ჩემზე ძალიან ლოგიკურია პრემიერ ლიგის ყველა დროის აუგეს ფეხბურთი. 260. ეი ნიკა რატო ეხლა რატო როცა ვიცი, შემეძლო სამეყვანა რა ხო ეხლა რამდენი თქვა 260. 80 280 მილიონი. 280. ორა კაია. 3 2 1 მორჩა მოიცა შენოთული ეხლა გული გამიშკათა. გეხვეწები რატო მე რა კაია ბოქსები და ყველაფერი. აუ ჩემი. 280. მორჩა 1 არა 5 კაი. 10 შენ ისე ხარ რომ შემიძლია გაგიძვი რომ ეხლა მის გახდი? ბიჭი კი მინდი კაი 95 იყო. არა იყოს კაი. 1 2 3 295-ად ციხესთან საოცარი ფასები არის. მე კაი სხვა კაც დაუმისნებ რა. მეც, არც აზარი, არც შენ ვიღაც დაუმისნებ აზარი ხო? შეტევაში დაუვიზნებ 7-ში 295-ად წავიყვანე. ხო შესაბამისად მე დამრჩა 650 პირველი შემტევი ნახევარმცველი 565. აბა თუ გამოიცნობ ფრენკ ლამბარდი 100 მილიონი 150. ყველგან თუ ომში ფრენკ შემოყავდა ლამპარდი პირველი შემტევი ნახევარმცველი, ხო? კი და ლამპარდს ატარებ ბიჭო? ნუ ეხლა ბიჭო ვატარებ რა მექვიან რო 150. ფორვარდ 165. 170. 170 ლამპარდი მე რა მრჩება. 170 1 175 რა. 180. 180 ოჩახ ციხეს სწორად იქცევი ისე კაი არის თამაში მომწონს რომ ნელა ყველა ხო, მე ნახავ, თამაშის ლამპარდი პრინციპი ანრიზე მაგდენით იაფი არ ღირს. ხო და სწორად იქცევი რომ იმაშოვი და თუ დაგიხმო ლამპარდი და ანრი 185 კაი. 200 და თავად დამანები. ეხა ის შემოვა. გამიზდა. რო შევატენი ეს. აი მე ნახავ რა. 1 რამდენია 200-ია. 200 200 წავიდა ამას ჩვენიერი ფრენკ ლამპარდი საუკეთესო ფეხბურთელი. ვისაც ლონდონში უთამაში. და მინახავს მეც. ხო, ლონდონში მიღწევებით კი. ხო, რატო არა რა. სუპერ ფრენკი. დაგვრჩა ერთადერთი პოზიცია გამოსატანი, ეს არის მარჯვენა ვინგერი და მესმის რომ მთელი კარიერა ყველანი მივეჩვიეთ რომ ბეილი მარცხენა ჯერ მცველი იყო, მე ვინგერი, მაგრამ მე რაღაც პერიოდი მარჯვნივას თამაშობდა და ჭირდებოდა მარჯვნივ ბეილი სამი და სეზონი თამაშობდა. კი და ამიტომ ბეილი 90 მილიონი. 90? კი. 100. 105. 110 კი
კიდევ ერთხელ უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ფეხბურთელებს როცა ყიდულობთ თავში უნდა წარმოიდგინოთ იმ კლუბში მათი საუკეთესო ვერსიები და არა ბეილი ეს ცოტა ხნის 180 ბეილი ალბათ საუკეთესო ბეილი არის ესე. 180 წელი ეს 115. 115. 125. 125. 135. 125. კარით ბეილი 115. 140 140 ბეილი. 150. 150 ბეილი. აღარ დარჩება. 150 ბეილი. 115. 155 ბეილი. 160 დიდებული. ზუკა შენ რამდენი ფეხბურთელი ყავს? 3? ორი მყავს ზუკას ყავს ტერი და აზარი. უი შენ 2 ყავს, მე 2. ორი ანუ ანდრო არ უნდა წაიყვანოს ერთი ეგ არის, მაგრამ ხო. წაიყვანოს რა აყვა გუნცა აწყობს საუკეთესო. რა ფასე ვართ? 155-ს ვიტყვი მოდი. 160. 165 165. 165. 1 170. 170. 1 175 175. 1 წაიყვანო. 2 3. 175 მილიონად ბეილი. შენ გინაცვალე 175 ხო? კი ამ მომენტისთვის ფული 565 ციხეს და 2 ფეხბურთელი ყავს, 440 ანდროს და 4 ფეხბურთელი ყავს და 480 ზუკას და 3 ფეხბურთელი ყავს. ანდროს ივანოვიჩი აჩუქეთ უბრალოდ. ნუ ხო, რა ვიცი, ეგრე გვაჩუქებთ ერთ. ამიტომ ეხლა მე მიუბრუნდები ივანოვიჩის პოზიციას. აი ძალიან მაინტერესებს ახლა ვინ არის. რომ გავიგოთ რა ხდებოდა და როგორ. პედრო დამთავრებულები, ხო? მარჯვენა მცოყ მაგარისანია მეგობრებო. ოხო. 30 მილიონად. შვენიერი ხო, ანუ ეგზოთიცია ეგეთი მესამე ამოვაკატა. ბაკარისანია შეიძლება ის ჩარლი კრესველი მეჩემ. ჩარლი მეთქი, აარონ კრესველი. მაგარი რა დასარევი ვერსია ბოლოს აი ხო სულ შენთან მოდის, რო იცოდე თუ რამე. ბოლოს ხო ზუკა შენ იყიდა, შენთან მოდის მაგარისანია. მესამე კატასტროფა მოახალ, მაინც რო იცი. მისტერი ბოქს ხო იქნება რა მესამე თქმა უნდა. ამოვიდეს მაშინ თუ მაგარისანია შენთან არის 30 მილიონად. მე მინდა გავერთო ახლა კალიშიც მარცხენა იყო. რამდენად გაქვს? კლიში მარცხენა იყო. ბიჭო, ეს ხო კაროჭ. მარჯვენა მინდა შენ ნორმალურად. მაგ ვნახოთ. სავალეტა ვესთემიდან 20 მილიონად ზუკა. აი ეს ვესთემის საბალეტა არის, ხო? და არა ვესტემის მასი საბალეტა. სიტის. არა. და ვესთემის საბალეტა. და მისტერი 30. ბოქს და 20 მილიონად. სანია 30-ად წავიყვანა. და 20 მილიონად გთავაზობ შემდეგ ფეხბურთელს. აბა მიდი ორი ქვეყნის გუნდით აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა. ორი სხვადასხვა ქვეყნის. ნაკრებში აქვს 27 თამაში. და გუნდის საუკეთესო მოთამაშე გამختარა. რომელი გუნდის ვერ გეტყვი. წარმოდგენა. ხო. რა თქმა უნდა მაგ, მაგრამ ვერ გეტყვი. ძალიან საინტერესო. ორი გუნდით აქვს. ანუ ეხა მან თავაზობ. ნახე მილიონი 21 ლიგა საუკუნეში ფასე რომელ ლონდონურ კლუბებსაც უთამაშიათ პრემიერ ლიგაში ყველა შეიძლება იყოს კი. კი, კი. უიდი და ანუ რედინგი ჩალტონები და ყველა რა შეიძლება თქმა იყოს უნდა. ყველა გუნდი შეიძლება იყოს. მოსაბალეტა 20-ად ნახდა 20-ად ვერ დავაკლებ ხანო აქ ეგრეა. არა ვერ მე დავაკლებ ჩიმარდვართ. საბალეტა იქ რახის ბაზარი, რამდენი აუქციონი არ არის. 20 ღირს 20, ორივე 20-ად გთავაზობ. ვერ დავაკრე. აი თუ ვერ მოდი მისტერი ბოქსი ბოსინგვა 20 ოჰო მილიონი. რა კაცი გადამული წარმებით. ბოზინგვა, რას ლაპარაკობ? ჟოზე ბოზინგვა. არა, ეგეთი აპდეიტიც არა, აპგრეიდიც არა. მოიცა, ესე იმ გაგიქნა. საბალეტას როგორ არ ჯობია ეს ბოსინგვა არ გადამრიოთ ბიჭო არ ვიცი. რა ვესთემის საბალეტას ვესთემისაც ბოსინგვა როგორ არ ვესთემის ჯობია მე უბრალოდ ახლა ვესთემისას აი ბოზინგვა. მეორე ცენტრალური მცველი. მარჯვენა მცველებს თურმე რა ხდება. სოლ კემბელი 60 მილიონი. ხა ამაზეც ხო ცოჟლეტა უნდა ავტეხოთ მეორე, ამათ მე არ მყავს, მაშინ მე უნდა წავიდე. აა ეს ანდრო უნდა დაიყვანოს მაშინ არ შენ არ არ ყავს ყავს ცენტრალური მცველი თქვენ გაიყავით აი მოკლედ 60. 65. მე გემშვიდობებით 70 სადღაც ეს არის ხა ის როგორ და სადღაც შეიძლება 70 ხო? 70 თქვი უკვე და შენ ბიჭო შემოხვდა. აი სოლკებელი ძალიან დიდია კემბელი მტერი და ხო 75. ანუ მე თუ არ წავიყვანე, მე დეც ციხე წაიყოს. 80 ხო? 85 და ავაწყოთ საოცარი დაცვა რა კაი მე ფული მაინც მაქვს, მაგრამ მე აღარ მექნება. 85 90-ია. ერთი, აი კემბელისთვის 90 ორი. ესეთი ეყოფა. 85. აა ვერ მოასწრო. ვერ მოასწარ. მართლა ზანგა რა თქმა უნდა აგეცია. არა ბიჭო არ მინდოდა 90 ციხემ წაიყვანა კემბელი. როგორ არ მინდოდა ხო, მაგრამ არა 85 და არა აი ეხა ვიღა დარჩება ის სველები არ ვიცი. აი მან ხო არა და მაგითო კემბელი თან ტერი ერთად სველებში ხო არ არის, ანუ პროგრესი ხო არ არის, რეგრესი მიდის. მეორე ფორვარდის როა მეგობრებო? ერთი წამი ნიკარაგუა გაჩვენე, მე ხო 90-ად წავიყვანე. ვინ? კემბელი. კი. შესაბამისად დამრჩა 445, ხო? შენ გაქვს 445, ანდროს 440, ზუკას 460. ძალიან თანაბრად ხართ ფულში ამ წუთას.
და ყველას ყავთ 4-4 მოთამაშე. ესე თანაბარი ვა, ძალიან კარგად მოვიდა. აუქციონი ჯერ მე არ მახსოვს. ვა. ბრავო. ოჩახ, ეგ კაის ნიშანია ესე. დენის ბერკამპ. საწყისი ფასი 90 მილიონი. მეორე ფორვარდად. 100. 110 მილიონი დენის ბერკამპი. იმდენად მომწონს სათამაშო დელი ბერკამპის, რომ მინდა რომ სადმე მყავდეს. ეს კამპიტო. ბერკამპი 120. 120. 125. 125. 130. 130. 135. 135 დენის ბერკამპი. ბერკამპი, ხო? 140. 140 დენის ბერკამპი მეგობრებო. დენის ბერკამპი. 3 145 კაი. 145 ზე ვართ, ხო? კი. 1 2 3. 150. ვერ მოსწავ. Yes. აუ მე კიდე დაუწევდი, განა ანდროს გავატანე, ბრო. 10 მილიონი მოვიგე. 145. ხო? 145. ანრი ბერკამპი მყავსი? ოუ, ტიპს რა შეტევა ყავს, არ გაუგივით, მაგრამ აზარი ბეილი მყავს მე ტიპს. აი, ისი მეშინია. აზრი შეტევაში არავინ. რისი მეშინია. დროგბა დრო გიწევს. არა, დიდიე. დიდიეზე, დიდი ბრძოლა წავა აქ. მაგრამ მე ვინ გიწევთ აი? მეორე ჩამშრელი გამოდის. პატრიკ ვიეირა გასულია მაკელელე? და კლოდ? კლოდ მაკელელე. რა თქმა უნდა, კლოდ საწყისი ფასი მაკელელე. მისი 60 მილიონი არის, რაც 60. არა, 65. 70. 70. 170-ად ვიყიდე ეს ვი 75. 80. ზოკას ჩემზე მეტი ფული აქვს და მეტი ისა აქვს. 85. 90. 95 და ვარემ 100 გადაიხადე მე. კაი, 100 და წავიყვან. ერთი წამი. ჯერ უიცა არა, მაგრამ 3 ჯერ არა. ცოტა ჩემ ცენტრი ის არ მინდა იყოს, აქვე ხერხემალი დათვალე. 1 105. 110. უ ბიჭო ანდრო ფული რა დამ. ხო. 115. 120. 130. რამდენი? ვიეირა რამდენი მიცი? 170. 130. 130-ია ბოლო. 130 თქვა? კი. 135. და მორჩაკინო. 5 მილიონი რამეს გიწყობს? მორჩაკინო. 140. 145 და მორჩაკინო. 125. 1 აი წაიყვან. აბა რა. 3 კლოდ მაკელელე სუკასთან. მე 150 დამრჩებოდა ბიჭო. ეხლა რომ 150 წამეყვა. 155-ად წაიყვანა ზუკან და დარჩა 315. ჩვენი. შენ ციხე სკოტ პარკერი 20 მილიონად. ან შვენიერი. 20? 2011-12-13 წლების სეზონში გარდა სეზონი საუკეთესო. просто მაკელელე ძალიან დიდია ეგა თორე. ოღონ თავი არ მოვიტყუოთ, რომ სკოტ პარკერის საუკეთესო სეზონი კლოდ მაკელელეს და მესმის, მაგრამ მე მეგონა ვის მოიყვანდა, იცი აი ჰადლსტოუნ? არა, აი, შეიძლება შეიძლება. არ იყოს ეგეთი ხალხი, ანუ ეგ ხო წინასწარ მეც არ ვიცი, მე მაკელელე. არ ეგეთი ვიცი. ხალხი ხოლმე ანდროსთან. მე რო წერა ხალხს, მე ვივიწყე. აბილ შაუიერი, ხო? სკოტ პარკერი 20 მილიონად, ან 40 მილიონად ეს ფეხბურთელი. ოპა. აბა ბიჭი, უკვე გაიგრება ყურვარ და ის აქვია, 9 მერწულია. წელი პრემიერ ლიგაში. 9 წელი. სისხლიანი. 9 გოლი ნაკრებში. ჩამშრელია. 9 კლუბი კარიერაში. აი ეს უკვე მომწონს. ეს ამაზე შეიძლება მიფიქრა სკოტ პარკერი ერთმანეთს, ნაკრებში 9 გოლი ბევრია. იმიტომ რომ 9 კლუბში ითამაშა. ოღონ 9 კლუბი კარიერაში ერთს უთვლი აკადემიასაც რა, იმიტომ რომ 9-ები იმიტომ რომ და ყველა ინგლისი ალბათ არ იყო ახლა მაგას უნი. კარიერაში? ო. ეგ რო ვიცოდე, ციხე მე ვითამაშებდი მაგას მაგრამ. ბიჭო, აი ნიკიბატი ხო არა? 40 როგერს თან, მაგრამ აი ხა ვერ გაიხსენე ხა. ვიღირა როგორ უნდა გავხვალ? კლუბი 9 გოლი. ვესტემი? არა, ვესტემი. ვესტემის კარიერა დასრულებული ჩამშლელი. მე რამდენი უნდა გავიხსენე? ხო, არაფერი. ფულემი, ვესტემი, ჩელსი, არსენალი, ტოტენჰემი კიდე. ჰადლსტოუნი ხო არა ისე მართლა. ტომ ჰადლსტოუნი, გენიალური ვესტემი. არა, 40 რა ამბავია, ბიჭო. 9 გოლი ნაკრებში რა. რა 9 გოლი ნაკრებში. 40 მილიონი ბევრია კიდე. რომელ ნაკრებში? ჯეიკ ლივერმორი. არა, არა. ნაკრებში რა უნდა და ლივერპულს. ციხე. ნუ იყო. შენი გადაწყვეტილება მჭირდება. ანუ ჩამშლელი უნდა იყოს ხო? სკოტ პარკერი 20 მილიონად, ან 40-ად ეს ფეხბურთელი. კაი იყო სკოტ პარკერი. იკარესიანი იყო 40 მილიონად, მაინც არ უი, ვაიმე რა კაი რაღაც გაიმაზა. ბევრად კარგი რიკელზე ვიდრე არის. ბევრად პარკერი. კაი. ბევრად რანუ კაი. ესენი პრაიმში. ბევრად კარგი არის თქვენები. ჩვენები ნაღად კაია, ეს მაგრამ პარკერი. ესენი მე ვიტყოდი ესენის პრაიმი, მაკელელეს პრაიმის ბევრი თარფით ჩამოვარდებოდა და ვიეირასაც პრაიმს გულისხმობ ხოლმე და ხოლმე პრაიმს. ეგ ძალიან ხმამაღალი განაცხადი. ჩელსის სეზონი. საოცრება იყო. და ოღონდ უბრალოდ ეს ბალონდორზეც იყო ეს. იყო ძალიან. რა თქმა უნდა, გუნჩი ვიეირას ავირჩევდი პირველ რიგში. მეორე. მე მაკელელეს ავირჩევდი. ასე უეჭველი პატრიკს ავირჩევ. ბიჭო, მე თან იმან და ვიეირა და ლაოპარდი მყავთ სეტში ბიჭო. იმას დაუხამდი მე.
20 მილიონი. 20 მილიონი. ხო, ბიჭო, 40. არა, პარკერი არ აქვს. მაგრამ 40 ძალიან კაი შემოტანა. შემდეგი უარესი ცენტრალური შეიძლება მცველი. ცენტრალური მცველი. რიკარდო კარვალიო. რამდენი? 40 მილიონი. 40-აც წავიყვანე, მე ვაფშე ყავს ბიჭებს არ უნდათ არაფერი და 55-ად გამატარდნენ, არაა პრობლემა. 55. აი, იცი რა, ხა. მე მყავს ტერი. კარვალიო ძალიან უხდება, იმიტომ რომ სეზონში აქვს ამ ტიპებს 15 გოლი გაშვებული. 315, ძალიან კაი. სადღაც ჭირდება კარვალიო. სადღაც 130-ად რო წაიყვანო კარვალიოს ნახოთ. რამდენი 60? რამდენი იყო ბოლო? 55. 60 ხო? 65. 70. 75. მესამე კაცი ძალიან ჩართული აა, საქმეში. შენც? 75 ხო? კი. 75. 1 ვინ თქვა 75? 2 3 აიყვანო. კარვალიო 75-დან წავიდა. აი, მცველი მჭირდებოდა. არ ყავს ოთარ. ხო. მცველი ვაფშე საერთოდ არ ყავდა. მაშინ ეს იბრძოლებდა. ხო, რა თქმა უნდა, ანდროს უნდა იბრძოლა, რა თქმა უნდა. შეგვაკოდებოდა. რამდენი და ჩანდრო? უბრალოდ კარვალიო ჯონტი რომ პოვოდა 360 გაუფრინდი. მორიგ ფორვარდ შემოთავაზებთ მეგობრებო. აბა გისმე. ვინ ამოგისნიკა? დიდი ალბათ. ფორვარდი? დავისვენებ რა, რა თქმა ფორვარდი. უნდა, აბსოლუტურად სწორად გამოიცანე, ვინ არის შემდეგი ფორვარდი. დიდია დროგბა. საწყის ფასე უკვე 10 მილიონით მეტი, 90-ია. 100. ფორვარდს ან წინ არავინ არ ყავს. მე არავის ჩელსის არავინ ვარდს ყავს ყოფილი. ის გარდა. 21 საუკუნეში საუკეთესო ინგლისური კლუბი. 100 თქვი ხო ანდრო? დროგბა საუკეთესო გამატანა მოხშორდება. ლონდონური. ვინ წავიყვანო ფორვარდია? ფორვარდი ვინ წავიყვანო? მაიკლ ანტონიოს დამიწყო. აზარი ბეილი მაინც ყავს ბიჭო. აზარი ბეილი მაინც. ფორვარდზე ვინ დამიწყო? მაიკლ ანტონიომ კარგი ვიღაცები. ჰასელბეიგს და ვიღაცებს. არიან ხა ის. 1 მოსაკეთებ ბიჭო. რამდენი თქვი დროგბაზე? 105. 110. 115. 120. 125. 125. 140. ვინ გავიყვანო ბიჭო. 150. 150 1 165. 155. 160 160 1 2 165. 165 დიდია 150. აი არა, ბიჭო, ვინ უნდა წავიყვანო. წაიყვანა ხო არა? 170. 2 წაიყვანა. 3 170 შევრო დროგბა დევრი წავიდა. გადააქტივირდა და ყოჭავს უკვე. ბიჭო არა, არა. მოგიგებდა. ძალიან მინდოდა დროგბა. ნუ ანდროს დარჩა. რამდენი წაიყვანა? 195-ია განდრო ზაჩანი. რამდენი? არა, არა, 205 არა, ნაკლები აქვს. 195 გაქვს ზაჩანი. ოკეი. და რამდენი პოზიცია ანდრო 2? თუ 3? 2-ისთვის. 1 2 3 4 5 5 პოზიცია აქვს. აუ, 2 ოქონო დარჩენილი. უკას ბრალია ყველაფერი, ბიჭო, გამიძვირა ყველაფერი. ანუ მაგარი შემდეგი მეკარე ვაჭარი ყოფ. გუგოლორის მეგობრებო 30 მილიონად. შეხში ამდენი აღარ გადავიდა. მინდა, აღარ მინდა ლორის თუ ვაჭრობა. შეიძლებოდა ვაფშე 40. აღარ გვინდა რა. 45. 50. არ მინდა. ნებდები ბიჭო. კი. ლორის ნებდები? საშინელი მეკარე ამოგიო. 5 ბრედფრიდელი ამოგიო. ნუ საშინელი არ იყო ბრედფრიდელი კაცო, კაი მეკარე იყო, მაგრამ 55. 60. ამაზე მეტი ფული გაქვს უკა. ბიჭო ვის? 120. ნუ აგიჟებ ვაფშე. 1 65. 65 1 2 3 65 მილიონად წავიდა ლორისის უკასთან. 250 დაგრჩა. მე დამჭა 250? ეხლა ყველაზე მეტი ფული მე მაქვს. რა ხდება ამ დროს ანდროსთან? ანდროს მეკარე არ ყავს. 10 მილიონად ევრელიო გომესი ან 20 მილიონად ეს მეკარე. აბა. ტოპ 5-დან სამ ლიგაში უთამაშია. მაგ მეკარე საიყოს უეჭველი. ეკონომისტის დიპლომი აქვს და კარიერაში გოლი აქვს გატანილი. მე მგონი და ვიცი, ცხადია ხო ვინც არის? აიყვანე ანდრო ახლა აურელიო გომეს უეჭველი გერჩუნება გოლის გამტარი მეკარე. ვინ არის აურელიო გომესი? ბიჭო, გამახსენე გოლი ვინ გაიტანა? კაი ვეცი, პოლ რობინსონი. რობინსონი, ხო? რობინსონი რომელ ლონდონურ გუნდში ტოტენჰემში. ტოტენჰემში. პოლ რობინსონი, არა. გომესი PSV-ში ძალიან მაგარი იყო. გომესი 10 მილიონად. კი ბატონო, იენს ლემანი იყო ეს ფეხბურთელი. რა? ჩემი ვაი. რა? ლემონმა სად გაიტანა გოლი? ნახეთ. კი, გატანილი. პოლ რობინსონი მილიგაში ბოტიში. ლემანი საკავდა მეთანის გავიაზე რომ გავგიჟდი 20 მილიონი. ლემანი მინდოდა ზუსტად მისტერი ბოქსი არის ჩემი იმენა. რა ვქნა? ძალიან მიყვარს მისტერი მისტერი ბოქსი? ბოქსი სხვათა შორის კარგი იყო ეს მისტერი ბოქსი. ვაიმე როგორ მინდოდა ლემანი არა და ანდროს უცნაურად თქვა ლემანსაც გაუტანე თქო მართლა არ ვიცოდი. რა თქმა უნდა იმას აირჩევდა. მე ასმირ ბეგოვიჩიც წავედი ბეგოვიჩი ბეგოვიჩიც ხო გოლი გატანილი პრემიერ ლიგაში ხო ანუ ლემანი ბიჭო. და გრინსაც ხო არა მაგრამ გომესა გრინს კაი არ მეკარე არის მახსოვს პრაიმში. შემდეგი ფორვარდი.
ასელ მაგრამ ჯერა მაინც ახლა ბენტიან მე დეფო მახსოვს მოვანახე. გომის თამაში და ცუდი მეკარე არ ყოფილა რა. ბენტიან დეფო. 10 მილიონად საერთოდ გავარტყათ იმო. ორივე კაი. დეფო ამო. ბენტი დეფო. მაგრამ პრინციპში აქ 6 კაცი იყო, ხო, კარგიც უნდა მოვიდეს. რობინ ვან პერსი. უი დედა რობინ 80 მილიონი. ვან პერსი. რობინ ვან პერსი თამაშობდა მეგობრებო ლონდონურ კლუბში. არ მახსოვს. 80? კი. მე რას იმას. რობინ ვან პერსი 80 მილიონი მეგობრებო. ფული მონე არავის აღარ ვეყო. არ გვეყოფა აშკარად კი. მე ვხედავ თქვენ გუნდში გოჭებს და რაზინას, გირს, ჩირს. ვან პერსი მიყავს თუ 80. 1 85. 85. 10. 30. ეს 100-ს გადაიხდის. კი კაცო რო ვან პერსი რას ლაპარაკობ? 100. 100. 100 მილიონი 1. ბიჭო, მე რეკავს დროგბა ვან პერსი. 105. არა, ვერ მოას. 100 მილიონად ვან პერსი წავიდა ანდროსთან. არ მინდა. ზუკა, ვის აყენებ ფორვარდად, მაგრამ ბიჭო, დარენ ბენტებს და ჰასელბენკებს რა. ანუ ეგეთი მაღალია თამასა, მაგრამ ფორვარდების რო ცუდები არ არიან? პავლიჩენკო. ორივე ფორვარდი შენ დაგჭა, ხო? კი. მაშინ თავის მისტერი ბოქსებით გაგაცნო. წავედი. ჯერმეინ დეფო გადასარეს. 30 მილიონად. მოით. ო, არა, მოიცა, მისტერი ბოქსი თავაზო, კაცო. არ მინდა. ორივეზე მისტერი. ტოპათში შემდეგზე ავიგე, შემოთავაზე მისტერი ბოქსი. მისტერი- 30. ამაზეც გთავაზო. მე-6 ფორვარდი მაინც იყოს. კაი, მოიცა, რა გიჭი, ბიჭო რა, დამშვიდით. გოგრისთვის მე მაგიტო გადავხადე 100 მილიონი, მეგონა რომ ის ოგლებლიაკი და პავლიჩენკო. დეფო არის ძალიან კარგი ჩემო- ანუ ერთი წამი და კითხვა მაქვს, დეფოს ადარებთ რომელიმე ზედას? არა, უბრალოდ მაგრამ მაინტერესებს. ფულს დაზოგ 30 მილიონი მიყავს იმაში. 30 მილიონად მიყავს დეფო, ან 10 მილიონად გთავაზობ ამ ფორვარდს. არა ირჩევს. ვაცალი. 100-ზე მეტი გოლი პრემიერ ლიგაში. ტედი შერინგემი. ნაკრებში საშუალოდ 2 თამაში, ნაკრებში საშუალოდ 2 თამაში 1 გოლი გაქონდა. აუ, ეხას გიჟი. ანუ 100 თამაში 50 გოლი რო წარმოიდგინო. და მისმა მეუღლემ მესამე ორცულობას ჰეტრიკი უწოდა. მართლა ესე უწოდა უბრალოდ. ლოგიკური. ბიჭო, ვიღაცა. შერინგემი მე უბრალოდ ეგ არის? 10 მილიონად. ეგ არის ჯეიმი ვარდი. მაგითხრა ახლა. კიდე ჩამომიცვალე მოდიში. ასე მეტი აქვს ნაკრებში აქ? ნაკრებში. ლონდონური კლუბებია მაინც გახსენდა. ლონდონური კლუბებია. შუაშია ჯეიმი ვარდი ბიჭო. მაშიც მაგარი. რა შუაშია, მართალი. მადლობა. დიდი მადლობა რომ გადავარჩი. მაგრამ ისე რომ მე დამეხმარე მეკარეს. შერინგემი უთხარ. შერინგემი დეფოს შერიგემი არ იქნება. ბიჭო, ლემანის სპონსორ აკეთებს ჯობია, ახანიკა. ჯობია. ეგ უნდა გავუხარო. გასაკეთებს და მითიონი რომ დეფო წაიყვანოს, ვიდრე ვიღაცა ძალიან მაგარია მოჭა. დეფო იმიტომ ფასი რა არის მისტერი 10? კი, დეფო ჰასელბენკი. ანუ შენ ახლა ნიკა მაგნეს მოგაგებინებს რომ იაფიც გადაიხადო და ზუსტად იმიტომ რომ ავი ბიჭო, მომაგებინებს კი რა. ვერაფერს ვერ გეტყვით, სანამ პასუს არ გავიგებ თქვენ. 100-ზე მეტი გოლი აქვს პრემიერ ლიგაში, 100-ზე მეტი. ბიჭო, ანუ 100-ზე მეტი 101-იც რო კონდეს ახლა ვიღაცებს ქონიათ მათ. ხო და ეგ არის. ხოდია. ძალიან ბევრს ნიშნავს. დავარდე. ეგ ზუკა, არის. მისტერი ბოქსი. მაგას. ცუდია. ხო, ცუდი რას ნიშნავს? ცუდი იყოს. კრაუჩია, კაცო. პიტერ კრაუჩი. 10 მილიონი. რა, დეფო არ გიჩევდი. 10 მილიონად, ბიჭო, კრაუჩი. აი, 20 მილიონს გადავიხდით დეფო პოლა კრაუჩის მას. კრაუჩი, ბიჭო, 100 და მეტი გოლი. მეორე ერთად ფორვარდი ძალიან მაგარი არის დუეტი, ნიკლას კრაუჩი. ბერნერი 10 მილიონად, ან 30 მილიონად ეს ფეხბურთელი. გამოვში. ერთ სეზონში გუნდის გოლების 20%-ის ავტორია, ერთი ეგეთი სეზონი ჰქონდა, სადაც თავის გუნდის გოლების 20% გაიტანა. მარკ ვივიენ ფოეს ჯილდოს ფლობელი გახლავს. და თითქმის ქიმერა ჭიანჭველების მეფის თითქმის არის ქიმერა ჭიანჭველების მეფის მოსახელე. ეს ცოტა პრესინგიდან არის მესმის, მაგრამ ხა ვემზადები პრესინგისთვის სულიერად და აი, League of Legends-ის ბევრი შეკითხვა მოგვიტანეთ და გაგვიწოდეთ. ქიმერა ჭიანჭველების მეფის მოსახელეა თითქმის ქიმერა ჭიანჭველების მეფი თუ იცი ეგ პერსონაჟი? პირველი ფორვარდი ვინ არის? პირველი ფორვარდი ნიკლას ბერნერი. მაგას ბიჭო ვის მირჩევნია. ან ბიტნეს მართლა გველაჯობია. რამდენად მაძლევ? ამას 30-ად. ამისთვის არის მარტივი მომე 30. გასვამ, იცი, ერთი წამი. ხო. ამისთვის არის მარტივი მისტერი ბოქსები. ეხლა ანდრო იყო საგონებელში. ვინ აერჩია? და ანუ დეფო რომ ყოლოდა, რა თქმა უნდა დავუჩვევ მისტერი ბოქს, ბეტრენ ყავს, რა თქმა უნდა დავუჩვევ მისტერი ბოქს. კაი. რა თქმა უნდა, ხო ხედავ მისტერი კარგად ბოქსი ავირჩია. მისტერი ბოქსი. ის პერსონა იმ პერსონაჟს ქვია მერუემი და შამახი. ამას ქვია მარუან შამახი. 30 მილიონი. ანუ წინ ყავს შამახი და კრაუჩი, ხო? აი ეს გუნდი რა ეგრეთ გვაჯუბებს საწინ ერთი სულ რო უკან. მალდინი ჩაგიმატოთ არ მაგრამ ვიცი. მე სამი კაცი ყავს კიდე ასე ყვანი და ფული მაქვს 85. ანუ გოჭი ბუდი. არა მე ყველანაირად ვստები რომ გოჭი არ არის შენ. მახი კრაუჩი რა. პაპა. კარგი. წავედით. მოდი მეგობრებო, შემდეგი იყოს შემტევი ნახე. შემტევი ნახევწველი. კი ბატონო, აი ციხეს
ყავთ ორივე? ყავს სწორად. კი არა, რომელი ანდროს არის? ლამპარდი ყავს, ანდროს. ანდროს და ფაბრეგასია მეორე. 70 მილიონად. 70. ზუკა, შენ რამდენი გაქვს ფული ბოლოს ამდენ გადაიქცა? 220 მაქვს ჩემი აზრით. ანუ შამახი 20 ღირდა? 210 გაქვს ზუკა. 210 ღირდა. კი, იმიტომ რომ შამახი 30 მილიონი. ფაბრეგას 70? 70. შენდენი აქვს. 70. 280 მაქვს. 75. 80. 85. აუ ბიჭო. არა, ყავს სორშევი, იმიტომ რომ მესამე ვიღაც 90. 95. 1 100 კაი. 105. აუ ბიჭო, ამას ვისი რამდენი ფეხბურთელი ყავს დარჩენილი ზუკა? 2. 2 და რამდენი ფული გაქვს? 210. სამი ფეხბურთელი კი, ყავს ზუკა დარჩენილი. აუ ეს თურმე რა ფუფუნება. ზუკა სამი ფეხბურთელი ყავს დარჩენილი. 3 ბიჭო. რატომაც? ფაბრეგასის ჩათვლით მეყოლება 2, რას გატყვა? არა, მაინც ახლა ეგრე. რატო გატყვა? რამდენი თქვა 105? 105, არა 100. გადატანო ახლა, იმიტომ რომ 100. ბიჭო, პარკერიც მესამე პიკი მყავდა, წარმოიდგინე. და ესეც მესამე პიკი მყავდეს ნახევარდაცვაში. პარკერში გამიმართლა, აქ ჩამისვამს უკვე იმას. კი, და ჩემი აზრით თქვი, უნდა თქვი. აწიო. რას ამბობ? 1 110, კაი. 115. 1 2 120. შენ რამდენი გაქვს ფული? 280. 1 2 3 120 ფაბრეგას. ფაბრეგასი წავიდა. მეც სულად ვარ ანდრო. ყველა სულად ვარ. მესამე ფეხბურთელი შენთან მოდის დმიტრი პაიეტი, ვესტემის ლეგენდა. აქაც მესამე პიკი უნდა ამირჩია არა, მისტერი ბოქსიც არის. 30 მილიონად არის პაიეტი და 20 მილიონად გთავაზობ შემდეგ ფეხბურთელს. ერთზე მეტ ლონდონურ კლუბში უთამაშია. უდიდესი ნიშნება. ბევრი კლუბი არა ნამდვილად ლონდონში და რო დაფიქრდე მიხვდები. ნაკრებში 85 თამაში და 5 გოლი აქვს. და მისი ბავშვობის გმირი, თვითონ ესე ამბობს, რომ მას ჩემსაყვარელი მოთამაშე იყო, არის პატრიკ კლუივერტი. ან ვიღაცისთვის კლაივერტი. აწრი კლუივერტი. აზე არ ვარ ზოგადად. მაგრამ ბიჭო, პაიეტი მქონდეს და მისტერი ბოქსი ავიჩიო ის. მაგრამ დეფოზე აირჩე კრაუჩი და მიდი, ვიცი. მე პაიეტს წავიყვანდი. ანუ დეფოზე აირჩევდი მისტერი ბოქს. არა. ანა იაფად მიმაძლევდა თანდებს. მაგრამ ზუკას გონებაში რა მოიხარში. არა, ვერ მივა. წამეყარა პაიეტი. არა, პაიეტი. მუსა დემბელე იყო, რო იცოდე. პაიეტი ჯობია. სონა გაგიზდებოდა მოსადემბელეს. არ ჯობია პაიეტი. ჩემთვის არ ჯობია, რა თქმა უნდა, გემოვნების ამბავია, ის როგორ კარიერულად ტოტენჰემისთვისაც. შენ ისე ადრ ბოდიში, ხო? ყველა ყოფილი ფეხბურთელი ამბობს, რომ ერთ-ერთ და საუკეთესო. მე ვამბობ, ანუ overall პაიეტი უკეთეს ფეხბურთელი მგონია. იმერც სეზონი. ვესტემის ჩემთვის პაიეტი. პერსონალურად ვიძახე ხოლმე. ვესტემის პაიეტი. ვესტემის პაიეტს ხო ადარებ? 100 კი, გოლი კი, კი, ვესტემის რომელიც ძალიან პაიეტი მაგარი ფეხბურთელი არის, იყო. მუსადები. კარიერულად პაიეტი ჯობია. რამდენი დარჩა? შენ ამ წუთას ფული 160 არის ციხე, 85 არის ანდრო და 180 არის ზუკასთან. და შემდეგი გაჩერება მეგობრებო ჩვენი არის მარცხენა მცველი, რატომაც არა რა? ეშლიკოვული გავიარეთ სამწუხაროდ. ეშლიკოვული ვიცი. კლიშე. ანდროს. 30 მილიონი. ჩვენი ერთი. 30. ჩვენი ერთი. უარესი ამბო ზუგა რაღაცა მაინც. არა, ხო, ვიზამ. მე ვეღარ ვაკეთე უბრალოდ იმიტომ რომ 30 მილიონი. 35 ჩემ განა. 40. 40 მილიონი. 45. 25. ბიჭო, ტყუილად ვებძვი ამას რა. 180 აქვს დარჩენილი და ორი ფეხბურთელი წაიყვან, ანუ მომეც. აზრი არა ეხლა. რამდენად? 45-ად ხო? 45. 45-ად. მდგომარეობას გავაუარეს. ამ ძალიან მაგარი მსველი მიყავს ზუგას. ნუ, კაი ცოლია. ერთ ფეხბურთელი დარჩა და ძალიან მაგარი მსველი მიყავს ზუგას. ფული კი დარჩა. შენთან მოდის წინ ვინები უდგას. ეგა საშინელია. დენი როუზი 10 მილიონად. ადლიერი ვარ. აი ან 30 მილიონად ეს ფეხბურთელი. ადლიერი ვარ. ორ მსოფლიოზე აქვს ნათამაშები. ბენუას უეკოტო. სამ უცხოენას ფლობს ბიზნეს ტერმინების დონეზე დენოას ბენუას უეკოტო. და უთამაშია ტელესერიალში. აი ეგ ისეთი ტიპია შეიძლება ითამაშო, ბენუას აი მოიცა ეხლა კარგებიც ვიფიქროთ, იქნება ყველა მართლა. კარგი მიყავს. ხო არ ვიცი. ისინი ჩავმithვალე, ეს რა ღირს ნიკა ეს 30. მისტერი. ვითომ და ბენუას უეკოტო 30 10 მილიონი. ნაღდიდენი როუს. დენი კაი როუზ. ვოკერი მარცხენა მცველად? ბიჭო, აი რატო მემართება? და კარიერა დამთავრებულად? აი ბოდიში. აიყვარე ისე რა ქვია. 10 მილიონი დენი როუზი. ხო. აუცილებლად. დენი როუზი მყავს. დენი როუზი. ეს ფეხბურთელი იყო? ბენუას აუ ხო თქვი რომ იქნება. კაბაში რომ იწყება, ხო თქვი ბენუას. ეგეთი დახასიათება. კაცი რომ სკორო ფეხბურთი ფეხბურთი არის სამსახური რომ ურჩები დავით ამონებით.
და ციხე ნიკა, აბა შენი იმედი მაქვს ხა? ცოტა ხანი, ჩემ წაიტა. კიდე ერთ ცენტრალურ მცველზე მაქვს შენი იმედი. ვისი იმედი გაქვს? კარგი. იქნება უარეს ვიდე კარვალი, უარეს ვიდე კემბელი, ვიდე ტერი. ხო და აი მარცხენა ვინგერი მეგობრებო მეორე. ზუკა შენ ყავს? მე მყავს. ანდრო შენ არ ყავს? მე ბევრი ფული არ მაქვს. ანდრო მართლა. რობერ პირესი 60 მილიონი. აჰა 60 ანდრო ვერ იყიდის რა ვიცი. 60 ანერე მილიონი. დიკეთ 85 მილიონი. და რამდენი ფეხბურთელი დაგჭ ანდრო? სამ. 60 მილიონი მაშინ პირესი. 1 არ გადადა როგორ? ყავს აზარი. პირესი 60 მილიონად. პირესი ანრი ბერკამპი შეტევა. 60-ად. პირესი და უკან აბრეგასი. ანდრო შენთან სპორტ მოდის. პარკერი ვიღაცავს. ანდრეი არშავინი 40 მილიონად. ან მისტერი ბოქსი 10 მილიონად. არ 40 მილიონი. სამ ლონდონურ კლუბში უთამაშია. ტენის რაღაცას. კლუბის საუკეთესო ფეხბურთელი გამხდარა, რომელიღაცის სადღაც და ოლიმპიური ნაკრების წევრი იყო. ბიჭო, ეხა ისინი ეხა ეს როგორ გათვლიდნენ, რომ არ შავინს ხო არავინ არ აიყვანს, ყველა მისტერი ბოქს აირჩიოსო და უეჭველი დაუყარეთ. თან არა, არშავინი 40 იყირს ხო? სად გაქვს შენ 40 მილიონის გადასახდელი ფული? ხო და მაინც 10 მილიონიანი კაცი მიმყავს, მაგრამ ნუ აი ვიღაცა გიხვეწები რომ ვიცოდე მაინც ვინ. მომგვარე ეს არარაობა მომგვარე. არ შავინს მირჩევი. ფულემის ლეგენდა ლუიშ ბუამორტე. შენ გუშ მომორდი ძალიან კაი პიკია გაც. კაი, ახლა. კაი პიკია რა გინდა. ფულ არ ახასიათებდა ყველა კარგი. გუშ მომორდი. უარე შეიძლება და ყოფილიყო. მართლა ბევრად უარეს შეიძლება და ყოფილიყო გადავიდი. ვიცი, საბედნიეროდ ვიცით ეგ ფეხბურთელი. კი. ლუიშ ბუა. რა ასისტენტი იყო მარკო სილვასი, ანუ ჭკვიანი ტიპია. მეგობრებოს. მოდი მცველი რა. რატომაც არა გამოვიყენოთ შემდეგი მცველი, რომელიც კოლოტურე არის. 30 მილიონად. ზუკა შენ გაქვს ანუ ეგ პოზიცია ასე. 135 მილიონი. მარტო ერთი პოზიცია დაგჭა? ერთ დავთვლი. 1 2 3 4 5 6 მოვიშორ. არა, მე მე საერთოდ არ მაქვს. ხუმრობ ხა, იქნებ მე რაც არის იმ ფასად. რაც არის ის ხო? 135-ად. თუ ბოლო პოზიცია რა დგინდა ვაჭრობა? შენ ხო გინდა ვაჭრობა? შენ ხო გინდა წველი? ვინი ვაჭრობს? სულელი ზეა. 135 აა, მილიონი. მეთქი. არა, 25 ვიცი, მაგრამ მე ხა ეგეთი ის გონი ვარ, რომ გამოყვეთ ბიჭო, აი არ ვიცი. კაი, აჰა, 40. კაი, 135. კაი, ხო, რა თქმა უნდა, 135. არა, რა საკეთებ თუ ვერ მივიღე. მე ო, დაჩენი მცველები ორივეს გჭირდება თითო მცველი, ხო? კაი, აა, გამოდე. შენს არ ყავს ბიჭო. მე არ შემოვდივარ ეხე აი. მე მგონია რომ შენ დახურე და ის არა, ორი კაცი მყავს საყიდელი და 75 მილიონი. მარჯვენა ვინგერი, მეგობრებო, ფრედი ლუმბერგია, რამდენად? 50 მილიონად. და 25 მრჩევა მცველში? ლუმბერგის უკეთეს არ ამოიღო. ნიკა, მე რამდენი მაქვს თანხადარჩენი? შენ დარჩენილი გაქვს ციხე 90. კი, ეს ბოლო აღარ გამომიწევს. მოდი მე მისტერი ბოქსებში წავალ რა. 90 და ორი ფეხბურთელი, ხო? ხო, შენთან მოდის ლუმბერგი. წაიყვანე მე ლუმბერგი. ლუმბერგი შენთან მოდის. მოიცა, რამ ფასი? 50. რა, არავის არ მიყავთ ამ დროს ხომ მიწევს. მირჩევნია წამოვიდეს. მისტერი ბოქს. მე ანუ სულ წინ შეხედეთ მიყავს პირესი არის ბერკამპი, ლუმბერგი, უკან ფაბრეგასი. ის ყავს ამბითენი რა ერქვა კაცო? Invisible. Invisible. აი მიდი რა ერთი მისტერი ბოქსი. ანუ 40 შენთან მილიონი არის დამცა. შონ რაიტ ფილიპსი რამდენად? 30 მილიონად. ხო? ან ან არის 20 მილიონად ეს ფეხბურთელი. დიდი მადლობა. იაფი რა გითხა, ხო? 2012 წლის ევროზე გოლი აქვს გატანილი. ჩელსი ლივერპულის თამაშზე ყოფილა ბოლბოი. და მისი სიმაღლეა 5 ფუტი და 9 ინჩი. სანტიმეტრებში ვითარი რა. არა, იმ პროსტა გინდა რომ გადაიღო. ვიცი. მაინც მაგას ავარჩი. ვის? მაგას. ტეოლკოც ამა. ოი. ოჩო? ოჩო? ანდრო რაც იტი რა, რაც ხორებაში შვედეთს გაუტანა, მე კარე რაკეთებს სასწავლო რაღაცას მაგალ. ტეო ოლკოტ. ჩვენიერი. შუაში წავიდა ბურთი გვერდით. აი, აბა. და მცველები დაგვრჩა მეგობრებო, ბოლოს 40 მილიონი გაქვს შენ და 55 შენ, ანუ ხო, შეგიძლია. ხო, ორივეზე მაინც ის არის. მისტერი. მისტერი ბოქსი ორივეზე არის. ხო, რა, ანუ ანდრო თუ ხო, გაატარებს, ორიონ ცოლს ეხა ხმამაღლა ვიტყვი, იმიტომ რომ რო იცოდეთ რომ არჩევანი გააკეთა. პირველი რომელი? ლედლი კინგი არის 20 მილიონად და იან ფერტონგენია სწორი, მაგრამ არის ორივე 20 მილიონად. შესაბამისად, ვიშიც მეც სიხდით, მე მისტერი ბოქს მე შეუსაბამებ იმას. ლედლიკს წავიყვანდი, მაგრამ ანდროზია დამოკიდებული. ხო, იმიტომ შენ მეტი ფული გაქვს და ვისაც შენ წვეთ, ეგაა შენ გულში. მისტერი ბოქსები გვაქვს? ორივეზე არის და ორივეზე შემოგთავაზებთ მისტერი და ბოქსი. საინტერესო ხო არ შეიძლება იყოს იქ. აი, იქნება, ხო. მისტერი ბოქს ორივე შემთხვევაში მაგრამ აი შემოგთავაზებთ. შენს და შენს. ცენტრალური მცველი, ვისაც აი ეგეთი მაგარი იყო და არა, შენ თქვი პროსტა ლედლი კინგს თუ მატან და ეგ. ვერმაილენი. რეზლი ვერმაილენი ეგეთი მაგარია, ვითომ მაგდეს მეწყვეთ.
არის კინგსაუნი. კინგი შენ და შენ ფერტონგენი. მაგრამ ჯერ ანდროს მისტერი ბოქსი ეთამაშე და მე ჩემთან მოდი. მოსა ხომ მომდის? 20 მილიონი. ერმერტეზაკერი, ჯურო, ბიჭო, კარგია, რა ვიმახსენე. კოშენი, მართალია. კოშენი კაი. კოშენი მე ის ლედლიკინგი ყველა ჯობია. ლედლი ყველა ჯერ. ანდროს ძალიან კაი დასვაღავს კაცი. ანდრო, მიკალა. შენი ზედ ხო, ზედ არის შენი, ესე იგი. ნაკრებში სადებიუტო წელს მისი ნაკრები სოფლიო ჩემპიონი გახდა. კარიერის ერთ-ერთ სეზონში საჰაერო დუელების 73% მოიგო და ასაკობრივი ნაკრების სამწვრთნელო შტაბში უმუშავია. მართლა მერტეზაკერი ხო არა, რაღაცა ეგეთი, მაგრამ არ ვიცი. მე სხვა ფრანგი ვინ იქნება? არავინ უმტიტი ვარანი. კოშენი? ადილრამი კოშელნი იყო მაგ ნაკრებში? არისო ნაკრებში. ანუ ამის სადებიუტო სეზონში რა მოხდა? მის ნაკრებს მოუგია. მის ნაკრებში, როცა სადებიუტო ის ქონდა, რა ქვია, სეზონი. წელი ქონდა ხო, რა, რომელ წელსაც დებიუტი ქონდა ნაკრებში, მაგ წელს მისმა ნაკრებმა მოიგო. ამ თვითონ სოფლიო ჩემპიონი ხო? მე გრა ვიცი. ბიჭო, აბა, რას ამბობ? ამის ნაკრები გახდა სოფლიო ჩემპიონი. შეიძლება თვითონაც იყოს, შეიძლება არ იყოს. ხო, არ ვიცი ეს იყო თუ არა იმ ნაკრებში. ესპანელი მსველი ვინ არის? ესპანელი. არც ერთი ნორმალური. არა. შეუძლებელია ესე გამოვიცნოთ. ბრაზილიელი არავინ. იტალიელი იტალიელი არავინ ლონდონურ გუნდში რო ეთამაშოს. მატერაც. იგი ევერტონში იყო მაგრამ. ევერტონში იყო. მაგრამ საათში ესპანელი არავინ. მეგიონები კარგს რა, აი სატარგოს გამს აღარ ფიქრობ. არავინ. ძირითადად 2014-ში გერმანიაში მერტესაკერი იყო. მუსტაფი. მაგრამ მაგროს მუსტაფი შეიძლება. კოდრან მუსტაფი. მომეცი რა ლედლიკინგი რა. კოდრან მუსტაფის ვა, გამოვიცანით. ძალიან მაგრამ მუსტაფი. ლედლიკინგი ბიჭო ძალიან კაი მსველია. უბრალოდ მართლა ის არის ტოტენჰემის მსველია და არა, ლედლიკი. ციხე შენთანაც არის. ვერტონგენი და მიდი. ინგლისის 4 დივიზიონში აქვს ნათამაშები. მოუწია რა, სხვა კარიერის, სხვა. თებულია. ხო. სოფლიო ჩემპიონატის ის არის მედალოსანია. და ტაქსების ბიზნეს ფლობს. ისი? ბრუნო გიმარა ეს მამა. მეც ეგრესია. არა, ეგ ბიზნეს არ ფლობს. ბიჭო, აი და ჩვენ ისე უნდა ვიფიქროთ იმაზე რა ქვია, სოფლიო ჩემპიონატებზე. რა თქვა, მიდიშნება. მედალოსანია, ხა ვიღაც ბრინჯაოს პრიზიორი და გამახსენე ვინ შეიძლება იყოს რა. ალდერვაირელდი კი, მაგი ვერტოგენის მაგაც. მაგრამ ინგლისის დივიზიონებში ანუ ინგლისელი მედალოსანი ანაირად იქნება. რატო მესამეზე არ გავიდა ინგლისი? მოდის. ბელგიას რო ეთამაშე მეოთხეზე გავიდა ხო? წააგო. ანუ მედალოსანიც კი არა. ინგლისის დივიზიონებში იყო ხო? მედალოსანია იმის სოფლიოს. მე ვერ ვიხსენებ ნიკა. აღარც გავწევო, ეს ბოლოში გავედი და ვერტონგენს ვიტოვე. პასკალ ჩიმბონდა იყო მეგობრებო ეს ფეხბურთელი. ჩიმბო. გონი მოვიგიერა. თუ მინათ ჩიმბონდა, თუ გინდა ჩიმბონდა, როგორ გახარდებათ ისე უწოდეთ. თუ შეიძლება გუნდები რომ წარმოიდგინოთ, დავიწყოთ. აი ობიექტურად გონია რომ მოვიგე, იმიტომ რომ ჩემი ზუკას ხონა პოტენციალი რომ უკეთესი ყოფილიყო, მაგრამ შემტევები ისეთი ყავს რომ აი არაფერს პოტენციალი არ აქვს. ანდროს ყავს საუკეთესო დაცვა, მაგრამ ჩემი დავიწყე. საუკეთესო ლონდონელი მეკარე პეტერ ჩეხი. ულაპარაკოთ, დავეთანხმებიან ჩემი კოლეგები. აუცილებლად. დაცვის ხაზი არის ჩემი სულ მეორე მესამე ეშელონის და კემბელის გარდა, კემბელის მეორეა და ამის ფონზე ვთვლი რომ მაინც გამიმართლა და კარგად დავაწყე. დენი როუზი მარცხენა მცველად, მარჯვენა მცველად ბაკარისანია. დაცვაში სოლ კემბელი და იან ვერტონგენი. ანუ ცენტრალური დაცვა. შვენიერი. მათ წინ საყრდენ ჩამშლელ ნახევარმცველად სკოტ პარკერი და დანარჩენი მთელი არსენალი, ხო? და დანარჩენი ის არსენალი რომელიც გახდა ფაბრეგასი, ანუ დაუმარცხა. ფაბრეგასის სკამის ფეხბურთელი იყო, მაგრამ მედალი აქვს. შემტევი ნახევარმცველად ანუ რუიანზე სესკ ფაბრეგასი, რომელიც არსენალში დარჩენილი იყო. ნუ ჩელსიში რო ლიგამეტი პრემიერ ლიგა რომ მოიგო, კიდევ უფრო დიდი გახდა. მაგრამ აი არსენალში დარჩენილი იყო ზუსტად ჯერარდი ლამპარდის და სკოლზის გვერდით დადგება. ფაბრეგასის გინე, ფაბრეგასი არის შეშენგვით, თუ გინდა ჩელსის 18 ასისტიანი ფაბრეგასი მინდა თუ არსენალის ჯერარდი ვინც იყო ის ფაბრეგასი. გასარო ფეხბურთელი. მარცხენა 4-4-2-ში მარცხენა გარემარბად რობერტ პირესი. მარჯვენა გარემარბად ფრედი ლიუმბერგი, თავისი იასამნისფერი თუ ვარდისფერი იროკეზი და წინ ლიუმბერგი საქართველოში არ უყვართ. ლიუმბერგი არ უყვართ. არ ვიცი მოგონილია თუ არა, მაგრამ და წინ შესანიშნავი მტადი და ყველი მართლა აი რაც შეიძლება იყოს ერთმანეთთან კომუნიკაციით და შეთანხმებულობით ტიერი არის საუკეთესო ფეხბურთელი პრემიერ ლიგის ისტორიაში, პრემიერ ლიგაში მიღწევებით, რა თქმა უნდა, თორემ ვისაც უთამაშია ეგრე არა, ეგრე რონალდოა და მის გვერდით ხატვარი დენის ბერგკამპი. ჩემი აზრით საუკეთესო გუნდია აი ობიექტურად. ანდრო,
პრაიმში უდიდესი მომცი, აი იმენა კატა იყო, რასაც ქვია. დაჩვის ხარში, ბრაისლავ ივანოვიჩი ყველაზე დაუფასებელი მარჯვენა მცველი, ალბათ პრემიერ ლიგის ისტორიაში. კაილ უოკერი სანამ პრაიმში შევიდა და ბევრი ამბობდა, რომ ივანოვიჩი არის ისტორიის საუკეთესო მარჯვენა მცველი პრემიერ ლიგისო. და ეხლა ტოპ 3-ში უეჭველი შედის გარინეულთან ერთად, ალბათ ტრენდიც იქვე. ცენტრალური მცველები, რიკარდო კარვალიო, ტერის საყვარელი მეგობარი და მეწყვილე და ისინი მართლა ისე თამაშობდნენ, რომ რეკორდებს ხსნიდნენ პრემიერ ლიგაში გაშვებული გოლების რაოდენობით, ან არ გაშვებული გოლების რაოდენობით, მაგდენ არ გაუშვიათ ნაკადად. ლედლი კინგი, შვენიერი ცენტრალური მცველი, ეშლი კოულის საუკეთესო მარცხენა მცველი პრემიერ ლიგის ისტორიის თავად ვიტყვი ამას. ენდრიუ რობერტსონიც უკან არის და პატრის ევრაც უკან არის მასა. ჩემი აზრით. პატრიკ ვიეირა ერთ-ერთი საუკეთესო საყრდენი ფეხბურთის ისტორიაში და არა მხოლოდ პრემიერ ლიგაში. ფრენკ ლამპარდი, მართლა მგონია რომ საუკეთესო ფეხბურთელი ვისაც ლონდონურ გუნდში უთამაშია, საუკეთესო ნახევარმცველი. ნუ იქ არის დონე არის სადღაც და ხალხმა გადაწყვიტეს რომ ეჯობია. თეო ოლკოტი, მარჯვენა გარემარბაც, ახალგაზრდა ოლკოტი ითვლებოდა ერთ-ერთ ამომავალ ვარსკვლავად და მართლა კაი ფეხბურთელი იყო, ძალიან სწრაფი, სხვათა შორის და თან მაგდონინდა პრემიერ ლიგაში ახლა ვინგერებისგან ისე თამაშს არ ითხოვდნენ როგორც სალაჰი და აზარი თამაშობენ. ბოამორტა, მშვენიერი მოთამაშე, მე მას უარის ველოდი. ამ გუნჩალოდ ყველაზე ცუდი, მაგრამ გომესთან ერთად. მაგრამ კარგი ფეხბურთელი და სუპერ დუეტი წინ დიდი დროგბა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი თამაშების მოთამაშე, big game player-ი, ფინალებში რამდენი გოლი გაძალი თავადაც მოგხსენება და რობინ ვან პერსი, RVP, რომელიც შესანიშნავად შეუწყვილდება დიდი დროგბას და ამგონია რომ სასაულდუეთ შეკრავენ თან იქ ლამპარდი რომ მომარაგებს პასებით და დაცვა გაუვალი იქნება და მე ასე ვაპირებ შედეგის დადებას. ზუკა და სანახაობა, აი ახლა დავიწყოთ. აქ სანახაობას ნახავთ, მაგრამ წინ ნახე, ძალიან კაი გუნდია, რო რამე. 9 ფეხბურთელი არის ძალიან კაი. 9 კი. 8. კარში მყავს ლორისი, რომელიც კარის ხაზზე სტაბილურობით გამორჩეული ფეხბურთელია იყო, წლების განმავლობაში. ტოტენჰემის კაპიტანი, მსოფლიო ჩემპიონი, საფრანგეთის ნაკრების წევრი. ყველაზე მეტი მატჩი საფრანგეთის ნაკრებში. თუმცა ქარიზმა აქვს. კარის ხაზზე ძალიან მაგარი მეკარეა. რაც შეეხება მარჯვენა ფლანგს, ეს არის ბოსინგვა, რომელსაც ჩაარტყეს თუ ჩაარტყა, ეგ არ მახსოვს, გამახსოვს. ჩაარტყა და საჯმა. ბოსინგმა საპირისპირო ბენაიუნი იცავს ბურთკუთურის ალამთან, ამან აიღო და აი პირდაპირ მიაზილა წიხლი და ლაისმენი იქვედგას და ბენაიუნი ჯარიმაო და ბოსინგვა გაგიჟდა. რასაკეთებს? იგივე არ მიქნას. ბოსინგვა ძალიან კაია, მაგაში გამოგადგეს. ჟოზე ბოსინგვა არის ეგეთი კომიკური პერსონა, მაგრამ კაი სეზონებზე თამაშებიც ქონია ნამდვილად. როგორც ჩელსიში თამაშები და იდგაის შემადგენლობაში. დაცვა საუკეთესოა აქეთ ხარეს ალბათ ჯონ ტერი და კოლ ტურე. ცენტრალური ცალსახად საუკეთესოა, იმიტომ რომ ჯონ ტერი ვის ჩამორჩება, კოლ ტურე ვის ჩამორჩება, აქეთ გაირკლიშია რომელიც ეშლი კოულის მეორე საუკეთესო ტიპია, ჩვენ ვინც ყავს. ჩვენ ვინც ყავს. ნახევარ დაცვაში რა ხდება? ჩამშელზე მაკელელე, იმიტომ რომ სამში მეორეზეა. სამში მეორეზეა, ცუდია და სამში მეორეზე მეც ყავს რაღაცეები. პატრიკ ვეირას მერე, ნუ გასაგებია. მეორე ადგილზეა მაკელელე ჩაშლაში. რა თქმა უნდა. ვერავინ შევიდაობით. ეს გახვალე. აიეტი, ვესტებში, მშვენიერი. კაი, გამორჩეული. აიეტი და ვიქო ცენტრში, მაკელელე. მაკელელი. აიეტის აიეტის გოლები. ზუსტად. ვესტებში თუ გახსოვთ, საოცარი ჯარიმას გაიტანს ერთი და ნუ პლანგებზე ეხლა, ნუ არ ვიცი. საუკეთესო აზარი, საუკეთესო ფლანგები მყავს ცალსახად. მარცხნიდან მყავს აზარი, მარჯვნიდან მყავს ბეილი. ბეილის ის სეზონი არის ალბათ ყველაზე ზღაპრული პრემიერ ლიგაში, რაც ვინგერისგან გვინახავს ვინგერისგან. კრიშტიანო რონალდოს მიღმა, რაც გვინახავს ვინგერისგან, ბეილის ის სეზონი ალბათ საუკეთესოა. სანახაობრიობა და ეგ რთული რაღაცების კეთება. ხო, როგორი გოლებიც გაქვს, როგორი ორიდან გოლები. შემოჟეთ ბეილი საუკეთესო ვინგერი. აზარიც არაფერ არაფერ. აქეთ აზარი კი ვიცით რაც არის და ვინც არის და ეგ არის. ამ გუნდს ყავს მწვრთნელი პეპ გვარდიოლა. არა. ლონდონელი მივდივარ მაგალითად. ამ გუნდს ყავს ლონდონელი უნდა არჩი. მარტინიოლი, მწვრთნელი. მე ვენგერი დაგასარეთ. მარტინიოლი. ჟოზე მე, აი. მოდი, არ გვინდა მე გამორაგებული. ანდრე ვილოშ-ბუაში. და შეტევაში მყავს ბიჭო შამახი, რომელიც ჩაუსომ შამაც მე თქე გუნდის ცველებს და კრაუჩი რომელსაც აქვს ისეთი უნარიო მაგალითად 100 გოლი მეტი 100 გოლზე მეტია გატანილი პრემიერ ლიგაში და რავი ბევრს ნიშნავს რა აზარი და ბეილი რო მოგცემენ თემა შენ შეუსტომა და ოში ზუკა დეფო რო
იმას არა, მე შეცდომა დაუშვი იმაში, რომ რობინ ვან პერსიზე ბოლომდე არ გავყევ. იმიტომ რომ პირველად თამაშობდა გამოუცდელი. ხო, აი ეგ არის. ფული დაგჭა. პირველად რომ თამაშობდა გამოუცდელი ვარ, მაგით არ გავყევი დროგბაზე და ვან პერსიზე, არა და აუცილებლად გავყოლოთ. ეგ არის გამოუცდელობამ დამღუპა. შეიძლება ძალიან ბევრი ფული გადავხატე ვიეირაში და მაგიტომაც ცოტა ისევე რო ვაჭრე როგორც მინდოდა, მაგრამ სამაგერად ვიეირა ლამბარდი მყავს. ანუ აქ რომ მოდიოდი, ყველაზე მეტად მინდოდა ლამბარდი და ანრი და ერთი მაინც ავიყვანე. ბიჭო, მე კრაუჩი მინდა. მაყურებელი გადაწყვეტს იმედია რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაყურებელი წვეთს. ბოამორტე ძალიან მინდა. კიდევ ერთხელ დაგვიწერეთ მაყურებლებო, როგორ გინდათ, რომ ეს გვინდა მივაწყოთ FIFA. რა დავამატებ ესე? ჩემთან, ანუ რო ვიცით რომ ერთად უთამაშიათ და ხეცები იყვნენ, ანუ მაგის პრობლემაც არ არის თქვენ, ანუ როგორი შეთამაშდებიან არა. შენ რითი კაი, რითი ერთობი, არსენალი შეკარ. არსენალში უკვე. არა, თამაშმაც გავასწორებ. ეკლექტური გუნდი მყავს. ანუ ნახოთ აზარი და ბეილი როგორ გაკაჩავს შამაღი პრაუჩის მოწოდებას. უნდა ნახოთ ეგ ყველაფერი. ხო და რა ვიცი, უკოტე და ბოამორტე რომ მოამარაგებენ დროგბას და ვან პერსის. დაწერეთ მეგობრებო, ვისი გუნდი მოგცემთ ყველაზე მეტად და ნუ დაწერთო FIFA-ში ეს გუნდი ავაწყო და ვათამაშოთ. რატო ვერ ვაკეთებ? იმიტომ რომ ყველა ფეხბურთელი არ არის ეხლა FIFA-ში. მე შექმნილი. მე შევქმნათ ფეხბურთელები და ძალიან საინტერესო ყოფილა ადგილიდან. ანუ ეგ შეგვიძლია მოქმედ ფეხბურთელებზე რომ კი, ვითამაშოთ. როცა გავაკეთოთ მე მართლა ანდრო გამეხმარება და არ მადლობა, კაი იყო, მეც მაგრა გავერთე, მაგრამ ხო რა ვიცი, შეუძლია ჩემი. უკვე ისე იწყებდი მეგონა მოიგებთ. მეც ეგ მეგონა, მაგრამ ნუ აი აზარი არ უგა გამოცდილება არ მეყვა. ახლა შემდეგ ჯერზე კულტურაში დაგჭა ის? კი, შემდეგ ჯერზე შანსი არა ეს არ ვიზახო, ხო? ხო, ძალიან ბევრი ფული დაგჭა. ხო, ეგ არის. 135 მილიონი ქონდა იმის.